ღმერთის რწმენა და იმედი. მეტი სხვა ხელსაჭიდი არაფერი არ მქონია. მომენტები იყო, რომ სადაც იმედი მქონდა, რომ იქნებ დავბრუნდე. იქნებ აი ყველაფერი ისე და აი ღმერთს რო თხოვ, რომ ის, მაგრამ მერე უკვე ეხა უკვე ის მომენტი არის, რომ არ ვიცი ხო რამდენად მიზანშეწონილი არის ეგეთი რაღაც ის ძალიან ისა შიდა სივრცე არის, მაგრამ ეხა უკვე ერთ რამეს მივხვდი რა, აი ამ ესეთი რამე მასწავლა, რომ იმე ხო, რომ აი არ ვინანებ იმედია, რომ იმას კი აღარ ვთხოვ ეხა ღმერთს რა, როცა რაღაცა ისე ვარ რა. როცა რაღაც თუნდაც ეკლესიაში მივდივარ, იმას კი არ ვთხოვ, რომ აი ღმერთო აქ დამაბრუნე. აი შენ როგორც გადაწყვიტავ და როგორც ჩათვლი რომ სწორი იქნება, ღმერთო მადლობას უფრო ვამბობ. მინდობას სწავლობ. მინდობას ვსწავლობ. აქამდე მინდობა. მინდობა ქვია მაგას, ხო. აქამდე თუ ვთხოვდი ღმერთს, რომ რაღაცა აი მოედანზე ღმერთო რაღაცა ისა, ეხა უკვე თუ არ არის საჭირო, ესე იგი არ არის საჭირო რა. და იყოს ნება შენი ქვია მაგას. ხო, იყო ნება შენი. ხო, თუ არ დავბრუნდები, ესე იგი არ არის საჭირო. ესე იგი არ არის შენი. საერთოდ წარმოდგენაშიც არ მქონდა ეხა მე რომ შეიძლება რკინაზე მეჩხუბა და რკინამ რამხელა ისიც მოახდინა ჩემ ცხოვრებაში გავლენა, აი. აი ეგ მაინტერესებს უკვე დეტალებში. 90 წლის რო ვიქნები თუ ვიქნები, ნუ სადამდეც ვიქნები რა, შვილიშვილები რომ მეყოლება, დიდი სიამაყით, დიდი სიამაყით გავიხსენებ აი ამ იმას და ვიტყვი რომ აი რკენას პირველი ღონისძიება რო ჩატარდა რკენა ერთზე, ბოლო ჩხუბი იყო ჩემი და რაღაცა მანდ მოხდა ჩემი დებიუტი და დარწმუნებული ვარ და იმედი მაქვს ძალიან დიდი რომ რკენა ძალიან მსოფლიო დონის დიდი ორგანიზაცია გახდება. უსურვო წარმატებები რკენას. კაცმანის სხვა პოდკასტს წარმოგიდგენთ დეველოპერული კომპანია Homeri.